წინასაახალწლოდ ბავშვთა გასართობი ცენტრი პინოქიო დღის ცენტრის ბავშვებს მასპინძლობდა. გასართობი ცენტრის ანიმატორებმა დღის ცენტრის ცისკრის ვარსკვლავის ბენეფიციარების გართობაზე იზრუნეს. მრავალფეროვანი გასართობი შეჯიბრებები ბავშვები გასართობი ცენტრის პროგრამებში აქტიურად ჩაერთნენ. ბავშვები კმაყოფილები ჩანდნენ პინოქიოში სტუმრობით, თავიანთი შთაბეჭდილებები გურია ტივის მაყურებელსაც გაანდეს. მართლა ძალიან კარგი დღე გაგვიკეთეს დღეს, ბავშვები ერთობიან, ხალისობენ, საახალწლო განწყობა გვაქვს და ნუ როგორც ხედავთ, ჯერ თამაშობენ და შემდეგ არ ვიცით რა იქნება. ჩვენი გასართობი ცენტრი პინოქიო მასპინძლობს დღის ცენტრის ბავშვებს. დღეს იუბილე გვაქვს, ასე ვთქვათ, 2 წლის გახდა ჩვენი გასართობი ცენტრი და ამ აქციის ფარგლებში გვინდოდა, რომ ერთი ლამაზი დღე ამ წინა საახალწლოდ გვეჩუქებინა ბავშვებისთვის. მოვიყვანეთ ბავშვები და რა ვიცი, ერთობიან, ბედნიერები არიან და ჩვენც ამით ბედნიერები ვართ და ვფიქრობთ, რომ კვლავაც გავაგრძელოთ ესეთი საღამოები.